Samsung-ი კიდევ ერთი კორეული გიგანტი წარდ გასიახლეთ მის მომხმარებლების წინაშე და შექმნა AI ასისტენტი რობოტი. Ეს რობოტი არის ძალიან საყვარელი, თუ შეგვიძლია რობოტ საყვარელი უწოდოთ. Მის სახელწოდება არის Bolli და შეგვიძლია გავახსენოს Bolli, ხო, რომელიც არის Disney-ის ერთ-ერთი პერსონაჟი, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო ანიმაცია. Ერთ-ერთი საუკეთესო ანიმაცია, კი, იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან დიდი ხნის წინ გამოვიდა მათ შორის. Და მას შემდეგ გვარი ანალოგიც კი არ ყოლია რეალურად რობოტების თემატიკის. Მოკლედ, თუ Bolli იყო cupis formis, Bolli არის ბურთის ფორმის, ანუ სფეროს ფორმის და შეგვიძლია ამის ხრივადს პარალელი გავავლოთ. Მოკლედ, ეს მოწყობილობა, რომელსაც აქვს ფორბლები, შეუძლია სიარული გადაადგილება სახლის პირობებში და რეალურად თავი გამოყენება მისი არის სწორედ ჭკვიანი სახლის მართვა. Ანუ მარტივად რომ ვთქვა, ეს არის ერთგვარი ასისტენტი, რომელიც ჭკვიან სახლში აგვარებს პრობლემებს და ადამიანს ეხმარება, რომ ყველაფერი რაც ის ნიფტები და ის მოწყობილობები ერთმანეთთანაც არის დაკავშირებული მის სახლში, იმართებოდეს ძალიან მარტივად. შინაარსობრივად ის ძალიან გავს Amazon-ის მიერ შექმნილ Astros, გვახსოვს ჩვენ ეს არის რობოტი, რომელსაც აქვს გამოსახულება სახეზე, ის იღიმის და ამ ფუნქციით შეეცადა Amazon-ი, რომ რაღაცნაირად უფრო ჰუმანური გამხდარიყო ეს რობოტი მომხმარებლების მიმართ. Მოკლედ, Bolli-ს შეუძლია ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება გამდინარე იქიდან, რომ მას აქვს ხელოვნური ინტელექტი, მას მაგალითად შეუძლია ინტერაქცია შინაურ ცხოველებთან და გამდინარე იქიდან, რომ ის უკავშირდება სხვა მოწყობილობებს, თუ პირობითად სახლში მარტო დარჩენილ ძაღლს დასჭირდა წყალი, მას შეუძლია რომ ჭკვიან მაცივარს ასეთი არსებობის შემთხვევაში უთხრას გადასცეს, რომ დისპენსერიდან წყალი ჩამოასხას, რომელსაც უკვე მოგვიანებით მიიღებს ეს ძაღლი. კიდევ შეუძლია მას ძალიან ბევრი რაღაც გაკეთება, მას ჩაშენებული აქვს პროექტორი, ანუ პირობითად შეუძლია რომ კედელზე განათავსოს Zoom ვიდეო კოლი ან გაუშვას ვიდეო ან ასე შემდეგ, ანუ პროექტორადაც შეიძლება მისი გამოყენება. ის იმართება როგორც ჯესტიკულაციით, ასევე ხმოვანი ბრძანებებით, რასაც ჩვენ უკვე პრინციპში შევეჩვიეთ როგორც HomePod-ის, ასევე სხვა მსგავსი მოწყობილობების შემთხვევაში და როგორც ამბობენ მთავარი Amazon-ში, როგორც ამბობენ, უბრალოდ Samsung-ში, როგორც ამბობენ, Bolli-ს მთავარი მიზანი იქნება კომპანიონობის გაწევა, რაც ხადია ვიცით ჩვენ შედება როგორც ჩვეულებრივ შუახნის ადამიანებს, ასევე შედარებით ასაკოვან ადამიანებს, რომლებიც როგორც წესი მარტო არიან და დასავლურ და აზიურ სამყაროებში ეს ტენდენცია განსაკუთრებით იკვეთება, როცა მოხუც ადამიანებს ჭირდებათ ვინმე ან რამე, რათა არ მოიწყინონ და სწორედ როგორც Samsung-ში ფიქრობენ, Bolli იქნება ის ერთ-ერთი რობოტი, რომელიც ამ ფუნქციას შეასრულებს. ხო, მეგობარი და არც უბრალოდ მოწყობილობა, სწორედ ასეთი განცხადება გაჟღერდა Samsung-ის სცენიდან.